სამ დღეში რო აპირებდნენ კიევის აღებას, ხომ გახსოვთ? 3 წელი გადის ბიჭო, 3 წელი და აგერ დღეს კრემლთან ელოდებიან უკრაინულ დრონებს. <laughs> ზოგი ჩამოვაგდეთო უკვეო და კიდე ელოდებიან. მაგრამ მაინც არიან ბიჭო ისეთი ოპტიმისტი ღრუზინები, აი გამოხტებიან ხოლმე კომენტარებში და რუსეთმა რომ მოინდომოს ბიძი, ერთ კვირაში ჩავა ბერლინში. აი ესეთი ტიპები არიან, აი. სპარტიულებით, ზოლიანი და მაკასინი ტუფლებით, ოღონდ ფეხსაცმლით არა, ტუფლები ეწვიეთ შავი. თუ გგონია ვიგონებ ამას, აგე ერთ-ერთის კომენტარი. ერთ კვირაში ჩავა ბერლინში, ბიჭო. რომ მოინდომოს. არ ინდომებს უბრალოდ.